მე გახლავართ ლეზო ადამია 88 წელი მალე შემსრულდება ვარ ხალწერი ხალწვარი და მწერალი წერილობაში მაქვს 10 წიგნი შექმნილი 11 ლავრეატობა მაქვს ამ წიგნებიდან 2 ოქროს მედალი ყავს 2 გოგო ყავს მეუღლე რომელიც გვერდით მიდგას ყოველ მხრივ ბავშვობა ძალიან რთული ბავშვობა მქონდა იმიტომ რომ ჩემს დროს ომი იყო მე ვარ 39 შევადებული და წარმოიდგინეთ 5 წელი ომი ტრიალებდა მე 2 წელი შიმშილობა იყო წელი ცენაკში გავიზარდე 8 კლასამდე ოჩამჩერეში დავამთავრე საშუალო ერმიტაჟში რომ ნახე მე რუბენს რემბრანდი თანამედროვე მხატვრები ჭკუიდან გადავედი და იმ დღიდან დავთქვი რომ უნდა გავხსნე მხატვარი მეთქი წავედი მივლინებით სალხინოში არტულში და გავიცანე მეუღლე ნანი ყოველ დილით მე ავდგები ვარჯიშობ აუცილებლად არასდროს არ ფიქრობ ავამტყობაზე რამე რომ ეძგენება მე რა გაივლის ვიზახი და ყოველ მიხედვა უნდა რაც ექიმმა მირჩია ყველაფერი შევასრულო ხო და მითხრა ექიმმა სასწრაფოდ მიატოვე თამბაქოს მოწევა იმ დღეს მე მივატოვე დღეგრძელობის საიდუმლო ეს ბედი ჯანმრთელობის ბედი ოპტიმიზმი ეს ერთ-ერთი უდიდესი ის არის კოსმიური ძალა აი ეს უკვე სულიერ გამძლეობასაც გაძლევს ორგანიზმსაც გიკაჟებს ვან გოგს აქვს ნათქვამი როცა არ ახარ ხასიათზე მაშინ უნდა დაიწყო ხატვა და რა ხდება რომ იწყებ ხატვას ფერი სასწაულია ფერს რო დაეძება და მოდიხარ ხასიათზე მე უკვე იღვიზეს რაღაცეები შენში გონება სული და სულ სხვაც გადაიქმნები უკვე და რომ მორჩები მოშავას არა ისქო დავიცალეო გამოფენა მალე იქნება როგორც მოგახსენეთ რუსთაველის ეხლა წიგნს ვაკეთებ რუსთაველზე რომელიც უკვე იბეჭდება ჟურნალებში გაზეთებში უმეტი უფალო 1-2-3 წელი რო ეს წიგნი დავამთავრო